სექსუალური სფერო ადამიანის ცხოვრების განმეყოფილებელი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია, რომელიც ბაზისურ მოთხოვნებათა ჯგუფს განეკუთვნება. საქართველოს მოსახლეობის 80-90% სექსუალური სფერო სხვადასხვა სახის დარგოვნები აღენიშნება. ზოგადად ძალზედ არის დაქვეითებული სექსუალური ტოლვა, ლიბიდო, მამაკაცებში ხშირია ერექციული დისფუნქციები, ქალებში ვაგინიზმი, ანორგაზმია და ასე შემდეგ. რაც გარდა სექსუალური ცხოვრების არასრულყოფილებისა, ხშირად წყვილების უშვილობის მიზეზიც ხდება. ჩვენ კლინიკაში წარმატებულად ხორციელდება სექსუალური სფეროს პრობლემების დიაგნოსტიკა და მკურნალობა კომპლექსური მიდგომით, როგორც წყვილებში, ასევე ინდივიდუალურად, რაც საშუალებას იძლევა ოჯახებში დაბრუნდეს სრული ჰარმონია და ბედნიერება.